მედიკამენტოზულ მკურნალობას არ ექვემდებარებოდა ანუ ჩემი ზომის კენჭები და ერთი მცდელობით სხვადასხვა ექიმებში ტყუილად დროს ვკარგავდი. მითხრეს, რომ ოპერაცია იყო საჭირო იმისთვის, რომ კენჭი გამქრალიყო. გავიგე გურამ ქარაზანაშვილის რობოტული ცენტრის შესახებ. ანუ მივაკითხე ბათუმის ერთ-ერთ ფილიალს. მარცხენა მხარეს მქონდა ისევ ორი კენჭი, ერთი იყო 7 მილიმეტრიანი და მეორე 12 მილიმეტრიანი დაახლოებით, როგორც მახსოვს. და მარჯვენა მხარეს მქონდა 14 მილიმეტრიანი, ცოტა მეტი კიდე და სადღაც 10 მილიმეტრიანი მეორე. ორივე შემთხვევაში ერთ პროცედურაში დაიშალა ყველა კენჭი. თავიდან მეგონა, რომ ძალიან ტკივნეული იქნებოდა, მაგრამ აი საერთოდ ვერაფერს ვერ მივხვდი. ჩემი ექიმი არის ნიკა გაგოშიძე, რომელმაც აი ეს ძალიან ბედნიერი დღე მაჩუქა დღეს, იქედან გამომდინარე, რომ კენჭი საერთოდ აღარ მაქვს. ვისაც გაწუხებთ კენჭოვანი დაავადებები, გირჩევთ, აი 1000%-ით გირჩევთ, რომ მოხვიდეთ გურამ ქარაზანაშვილის რობოტულ ცენტრში. საუკეთესო ექიმები ყავთ და ძალიან დიდი მადლობელი ვარ თითოეული მათგანის.